ამ დროისათვის ზესტაფონის პოლიციაში აკაკი ელიავას მძევლთა აყვანილი ყავს ზესტაფონის პოლიციის უფროსი ოლეგ ნაცვლიშვილი, სამხარეო სამართლოს უფროსი რუბენ ასანიძე და კრიმინალური პოლიციის უფროსი. Мохтари შესახებ შინაგან საქმეთა министрს გახათარგამაძეს ზესტაფონის პოლიციის უფროსმა ოპერატიულად შეატყობინა, თუმცა მძევლად აყვანის ფაქტს პოლიციელები უარყოფენ. თელი განყოფილება მობილიზებულია. ხო ბატონ გახა. ასანიძეც ჩემთან არის კაბინეტში ზევით. ხო და იქავა რა ახლა ამათაი ერთი იარაღი რო დავაქვით, მე და სტამაში აკენა უცებ იარაღი. სამი არიან. სამი არაბიტარი. ახლა უფრო მეტად ასანიძეს არ უშვებენ გარეთ, ასანიძეს. ბატონო მინისტრო, ჩვენო არაფერი არ გაგვიფუჭებიაო, შვილის შესაძლებლად ვიყავიო, მოვტრიალდი მე მცხეთიდანო და გაგვიშვითო. ხო, იარაღები ახლა ისა გაქვთია, პირში აქვს, მეც უნდა ჩავადებიეთ ახლა ჯიბეში ველაპარაკები და დაწმარდნენ თვითონ და შეშინებულებიც არიან. ელიავან პოლიციის თანაშრომლები მძევლად მას შემდეგ გაიყვანა, როდესაც ის ზესტაფონის შესასვლელთან პოლიციამ რეიდის დროს გააჩერა. ელიავას გაჩერებისას თან ჰქონდა ცეცხლსასროლი იარაღი და ავტომანქანით, რომლითაც ელიავან მგზავრობდა, მასთან 4 თანამებრძოლიც იმყოფებოდა. პოლიციამ ელიავას იარაღის ჩაბარებას თხოვა, რამაც ელიავა და მისი თანამებრძოლები გააღიზიანა. ისინი ამ წუთებში შეიარაღებულები არიან და პოლიციას არ ბარდებიან. ელიავა და მისი თანამებრძოლები ზემო სვანეთისა და სამეგრელოს სამხარეო სამართლოს უფროსთან მერაბჯ გენერალიასთან შეხვედრას მოითხოვს. მთელი ის განყოფილება მობილიზებულია, ქუთაისიდანაც ჩამოსულია ძალები და ეხლა გერგარიას ველაპარაკეთ მერაბის, რომ მაგას ვენდობითო და ჩამოვიდეს ისო. ეხლა ბატონმა მერაბმა თქვა, რომ ვიღაცა ისო, რომ მე ბატონი რუბენი ელაპარაკა, მე მგონი ჩამოვა. შეიძლება ჩვენ გავიდავა, ჰა? კი, ხოჩა მოდი და გეძო ხარკაზე, მოდი, მოდი და მე მოდი და მოდი და ხელი ძლო. მოდი და გამოყვეს ოკატა, გამოყვეს ოკატა. ამ შემთხვევიდან 2 საათის შემდეგ ზესტაფონში გახორციელდა სპეცოპერაცია, რომლის შედეგადაც ადგილზე იქნა ლიკვიდირებული აკაკი ელიავა და მისი ერთი თანამებრძოლი.